So nice to have you here. Thank you for having me. Is your first day? Yes, first day. აი ჩვენი ბავშვები მიესალმოთ ინგლისურად ბავშვებო ბავშვები მიესალმეთ ჩვენ ინგლისურიც ვიცი nice to meet you ესე იგი ის რაც ნახეთ ეს არის რაც უნდა იყოს ეს რაც ეს არის რაც არის უკვე ყველა მაგრამ ამის წარმოდგენაც ორი წლის წინ იქნება წარმოუდგენელი ხო არაფერი შეუძლებელი არ უნდა იყოს ჩვენთვის ეს განსაკუთრებით ყოველას როცა ეხება საქმე იმიტომ რომ ნახე მე და ძიმა ვნახეთ ტელევიზორში ჯეოსელის რეკლამა და ვთქვით რომ ეს რეკლამა იყოს და ეს უნდა ვნახოთ ჩვენ საკლასო ოთახებში და უკვე დღეს ვნახეთ საკლასო ოთახებში ორი წლის წინ როცა ვიღაცებობდი ყველა პირველ კლასში კომპიუტერი და ყველა ბავშვი და ინგლისურის მასწავლებელი და თან როგორც გაირკვა ამერიკელი ალბათ ყველა დაგვცინებდა მათ შორის უცხოელი ექსპერტები რომ წარმოიდგინოთ კაბელოკებით უგადიკებენ ჯგუას. მაგრამ ჩვენი ბავშვებისთვის ყველა არაფერი შეუძლებელი არ უნდა იყოს. ყველაფერი ის აი რაც არის სოფლიოში საუკეთესო, კი არა, რაც არავის არ მოგონია ჯერ სოფლიოში და ჯეოსელის კლასებს ნახოთ არავის არ მოგონია სკოლაში, უნივერსიტეტებში მინახია. შარშენ დააყენეს აბუდაბიში, ემირატებში, ჩვენზე 50-ჯერ დიდერ ქვეყანაში, ოღონდ უნივერსიტეტებში. სკოლებში ეგეთ კლასები ვიღაცისთვის არის წარმოუდგენელი ფუფუნება. მაგრამ ამერიკისთვის იაპონიისთვის ჩვენთვის არის ყოველდღიური აუცილებლობა უკვე. თუ გვინდა რომ დავეცვიოთ იმათ. კიდე აბა მიხეილ. ლ აბა ნუ საერთოდ. მარტო ამ პანიკი არის საბავშვო, მე ის კომპიუტერის გამოყენება ყოველ ძამა. რატო ვიყავით რევოლუციონერ ბავშვი უფრო ჩამორჩენილი ვარდების რევოლუცია. იმიტომ რომ არ ქონდა კომპიუტერი გასაგებია.